სიტყვა რომ სანქტ-პეტერბურგსა და მოსკოვს შორის გაჩნდება ანტიქრისტე, ამიტომ დაიწყეს. და ტეხა მოხდა ეს რევოლუციასთან ერთად 2003-ში. ალბათ ეგ იყო ძალიან ისეთი ნიშანდობლივი წელი, რადგანაც ეს გაიხსნა ეს მეგობრობის წრე. ადრე თუ იყო სახლის ფართები და აღზა, პირველად ავიღეთ ეგეთი სტუდია იყო, ლიფტი ერქვა, იყო მე-11 სართულზე და იყო დარეგისტრირებული როგორც რაღაც ვიზუალური ხელოვნების ცენტრი. რაღაცა რომელსაც რეალურად ვიყენებდით ფართებისთვის და მანდ უკრავდნენ სხვადასხვა დიჯები, ოთხშაბათობით ვაჩვენებდით ფილმებს და ნუ ინფორმაცია ძირითადად მან შემოდიოდა, გადიოდა და მაგის მერე დაიწყო რეალური სხვადასხვა სუბკულტურის დაფიქსირება, რა ქვია, მოძრაობა საქართველოში და აი 2005 კაკრას ზუსტად ისეთი წელია, როდესაც ანა ბეჭდი გაიხსნა, ცხელი შოკოლადი და გაიხსნა პირველად ბეჭდითი პრესა, რომელიც ახალგაზრდა და სუბკულტურაზე იყო ორიენტირებული, რომელმაც მე მგონი ძალიან ერთ-ერთი მთავარი წყარო იყო ინფორმაციის და დიდი ზეგავლენა მოახდინა უფრო ახალგაზრდა თაობებზე, იმიტომ რომ ეხა ჩემ პერ სტუდენტი ვიყავ, მაშინ ინტერნეტი და ეს ისე იყო ნაკლებად უფრო რეალურად, წიგნები, კასეტები ეგრე შემოდიოდა და აქ ბეჭდითი პრესის სახით შეგეძლო გასულიყავი და ქართული ჟურნალი გეყიდა, სადაც აქტუალური ინფორმაცია იყო, რაც ხდება მსოფლიოში, დასავლეთში და მაგის შესაბამისი საქართველოში, რამაც შეცვალა საერთოდ ვიზუალური აღქმა რეალობის და ქალაქის სახეც და ჩაცმულობიდან დაწყებული მუსიკალური გემოვნებით თუ ინტელექტუალური მიმართულებებით ბევრი რამ გააკეთა. ლიფტი იყო, ანუ აშინ იყო ეს ჟორჟიკა უკრავდა ძირითადად გიოსუმბაძე, ეს გოსლაბის დოსოკა და ნიკა წერეთელი. ნებისმიერი ტუსოკის წამოწყება მე დასავლეთში მაგალითად ხდება ეტაბლირებული, არ ქრება და იზრდება უფრო რაღაც სერიოზულში, რომელსაც უკვე მეტნაკლებად აქვს ის ახალი დუხი, ესე რომ ვთქვათ, და ისევე იქაც ჯერ ტუსოკა ჩდება და მერე ის ტუსოკა აკეთებს რაღაცას, რომელიც მერე ვითარდება ან ჩაიხშობა და აღარავის აღარ ახსოვს ხოლმე. და ანუ ეს ტუსოკის მომენტი არის ძირითადი მამაძროებელი ძალა. ანუ ანა ბეჭდი ეხა დღესაც რო ყოფილიყო, შეიძლება ვიღაცას მოსდომობა და რაღაც კიდე უფრო განსხვავებული და კიდე სხვა ჟურნალი გაეკეთებინა და ალბათ განსხვავება ის არის, რომ იქ როდესაც რაღაცა ჩნდება, იმას იმხელა საპორტი აქვს და იმხელა ტუსოკად გადაიქცა მერე ეს, რომ კიდე რაღაც ახალს ბადებს და აქ საწუხაროდ ქრება ეს ყველაფერი, მერე სიწყლარია ხოლმე და მერე რაღაც ახალი წამოწყებები და ეს წამოწყებები სუ ესეთი გრაფიკით არის, რა ზე ჩავარდნა, ასლა ჩავარდნა. და ხა აი პროპაგანდა არის ეგეთი, იმიტომ რომ ძირითადად რასაც ხედავ, ხა აქ არის მობილიზებული ის ძალები, რომლებიც ადრე რაღაც სხვას აკეთებდნენ და ხა იმედი მაქვს, რომ რაღაც ახალი გაჩნდება აქაც. 2003-დან 2008-მდე, სანამ ეს რუსეთის ომი მოხდებოდა, იყო სიმშვიდის პერიოდი, რაღაც ხალხმა მოისუნთქა, დაიწყო განვითარება, წარმოშვა სუბკულტურები, დაიწყო რეალურად ფულმა ამაში ჩადება და უფრო ხარისხიანი პროდუქცია იქნებოდა უკვე ხალხს. შეეძლო ფართების გაკეთება, ჟურნალებმა უფრო გაბედული ნაბიჯები გადადგეს, ეწყობოდა თქვათ ფესტივალები, სამდღიანი, ოთხდღიანი. და მე რუსეთის ომის შემდეგ ეს ყველაფერი ძალიან კვეთრად შეიცვალა, ისევ სოციალური თემები დაბრუნდა და ახალგაზრდობას ახლა
მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში ცხოვრობ და რეალობას აღიქვავ, მაინც გჭირდება რაღაცა უფრო სულიერი საზრდო, რაც არ არის მაინც და მაინც სოციალურ გარემოსთან დაკავშირებული. და იმდენად რომ როდესაც მე ვთქვა, სკეიტერებს ვიღებდი და რაღაცა მეგობრები შეშველები დარბოდნენ დღეში, უცებ ეს დღეები დაიწვა. რაღაც ტანკები შემოვიდნენ, სოციალური თემები გაჩნდა ჟურნალებში, შესაბამისად რაღაც ცოტა უხერხული მომენტიც იყო, რომ შეიძლება რაღაც კულტურაზე ლაპარაკობ იმ დროს, როდესაც რაღაც შენი ქვეყანა ძალიან დიდ კატაკლიზმას გადის და ამიტომ პოლიტიკამ ჩაახშო ეს ისა და აი მომენტში დავიწყე მე აქტიურად საზღვარგარეთ დასავლეთში, ინგლისში, ამერიკაში, გერმანიაში, საფრანგეთში ეს რა ფოტოებიც გვქონდა, ამათი ონლაინ პლატფორმების გამოყენება და იმ გალერეებში, სადაც ის არტისტები იყვნენ, რომელიც ინსპირაციას მაძლევდნენ, რომ აქ რეალურად ის რეალობა გადამეღო და იმ ვიზუალური ენით მელაპარაკა. ეს ფოტოები გავგზავნე და უცებ რო არ მოველოდი, ძალიან გამოხმაურება, რომ ხო აი ჩვენც თქვენ სავით რაღაც ესეთ თუსოკაში მოვხდი, სადაც ნუ თქვა ამერიკას თუ აღიღებ და ნიუ-იორკს თუ აღიღებ, ესეთ ფოტოგრაფები იყვნენ, როგორც არის რაიან მაგინლი, ტერი რიჩარდსონი და ნუ მაგათ გვერდზე ხა ჩემ ფოტოები რო დაიდო, მე ზოგს ვეგონეს ერთ ამერიკელი, იმიტომ რომ ვიზუალურად ძალიან გავდა ეს ფოტოები აქ გადაღებული, ელეიში გადაღებულ ფოტოებს, რომ ბათუმშიც ვიღებდი ეს. და ამითი დამყარდა ეს ვიზუალური დიალოგი და მერე უკვე ცოტა რომ გამოვაღწიეთ ამ პოსტ ომის მდგომარეობიდან, ძალიან დიდი მოდა გაიჩიტა პოსტ სოვიეტ სივრცეზე ზოგადად. და ეხა აქ რო ვიყავი, ეხა ვერ ანალიზებ ამას, რომ პოსტ სოვიეტ სივრცეში ხარ ეს ტერმინი იქ მოიგონეს და მერე გაჩიტა აქ, ანუ მე რეალურად იმას ვიღებდი, რისი გადაღებაც რაღაც სიცოცხლეს მატებდა ამ ქალაქს და განსხვავდებოდა იმ რეალობისგან, რომელშიც გვიწევდა ცხოვრება. და ფოტოზე ამით დადასტურება იყო რაღაც კონცეფტი, რომ აქაც არსებობს რაღაც ცხოვრება და არ არის მარტო საქართველო, ეკლესია, მათხოვარი და სააკაშვილი. ის რომ ნუ მე ფილმი გადავიღე, When There Seems to Be Light, სადაც ეს ავსახეთ იმ 2013 წელს რა სუბკულტურებიც არსებობდა შესაბამისად, რაზეც მიგვიწვდებოდა ხელი. ოღონდ განსხვავება ის იყო, რომ ჩემ ფოტოებზე თუ ვერ ხვდები რა გარემოში ხდება ეს და შეიძლება დაუშვა ეჭვირო, შეიძლება ელე იყოს, ფილმში ვაჩვენეთ მთლიანად უფრო ფართე სურათი და ის გარემო, სადაც ეს ხდება. და ამან ძალიან დიდი ის მოახდინა, როგორც აქ თვითონ ამ სუბკულტურის წარმომადგენლებზე უფრო მეტად თვით დარწმუნებულად იგრძნის, თავი უფრო პოპულარული გახდა და ისე დასავლეთი მიხვდა იქ გერმანიაში მაგალითად და სხვა ქვეყნებში რო ვაჩვენებდით, ყველას გაუჩნდა ინტერესი, რომ აი ზოგი ხა ჯეი ჯეი იოჰანსონი რო იყო ჩამოსული წერტა ფეისბუქზე, რომ მარტო იმ ადგილების ნახვა მაინტერესებს, რაც ამ ფილმშია, თქო, ანუ რაღაც ძალიან დიდი მოძრაობა გამოიწვია. და ხა ვაგრძელებს სკეიტერებთან ისე მუშაობას და ზოგადად ჩემთან რა თემაც არის, ეს არის რაღაც სიმსუბუქის და უწონობის შეგრძნება ჰაერში, როდესაც აი მოწყვეტილი ხარ დედამიწას რეალობას და შენი ტვინი და სამყარო რისკენაც არის მომართული, იმაზე აკეთებ კონცენტრაციას და ნუ აი მის დადასტურება არ შესაძლებელია ეს ყველგან. სუთავიდან როდესაც ვაპარებდი თეატრალურში რეჟისურა მინდოდა, მაგრამ ნუ ხვდებოდი უფრო შეუძლებ ვერ მოხდებოდა ჩემი რეჟისორობა, იმიტომ რომ უნდა ბევრ ხალხს ეხება, დამოკიდებული გადამღები ჯგუფი გჭირდება, სხვა თანხები გჭირდება და ფოტო იყო ერთადერთი გამოსავალი, ხატვა არ ვიცი და ფოტო იყო ერთადერთი გამოსავალი, რომელიც ერთ-ერთზე მტოვებდა ჩემ შემოქმედებით პოტენციალთან და იმის რეალიზაციის საშუალებას მაძლევდა, იმიტომ რომ
ყველა ხელოვნების დარგებიდან ფოტოარი ყველაზე ისეთ რეალისტური და როდესაც რაღაც არარეალისტურს აკეთებ ფოტოთი თითქოს ვტკიცებულება იმისი რომ ეს მართლა არსებობს და ნუ ეგ იყო ჩემთვის წარმნიშვნელოვანი ხო ნუ ეგ უფრო პერსონალურია რადგანაც მამა ჩემი არის მწვრთნელი დღემდე მუშაობს სპორტსკოლაში და ნუ ხა მაგისი ერთ-ერთი მოსწავლე ათეულში შევიდა მსოფლიო ჩემპიონატში და სპორტი თვითონ ეს ტანვარჯიშს ძალიან ჭიდროთ იყო საბჭოთა კავშირთან დაკავშირებული ანუ თელი ბაზა იყო მოსკოვში ამ მისი და როდესაც დამოუკიდებლობასთან ერთად გამოიყო ეს სპორტი და გახდა ქართული ტანვარჯიში ძალიან დიდი დაბნეულობა იყო თან ამ ჟანრში და ნაკლები ყურადღება ექცეოდა, იმიტომ რომ დაიწყო ეროვნულმა ჟანრებმა განვითარება და ქართულ სპორტსმენებს მოტანვარჯიშებს მოუწიათ თავიანთი თავის ხელახლა გამოგონება და განვითარება. სუბკულტურა აქემ თვალსაზრისით მოისაზრებოდა, რომ იყო რეალობისგან მოწყვეტილი, ესეც მიდიოდი აი ამ ქალაქის ფონზე დარბაში, სადაც პერფექტ აკეთებდი შენ მოძრაობებს, რაღაც დახტუნავდი ამ ბატუტზე, რაღაც ჰაერში ატარებდი შენი დღის რაღაც 8 საათს და აი ეს უწონობის მდგომარეობა წყვიტავდა ამ გარემოსგან. მერე ეს უფრო თემა განვავითარე, როდესაც პირველად დავინახე სკეიტერები თბილისის რეალობაში. და იმდენად ამოვარდნილი იყო ესე თბილისის რეალობიდან, რომ იქ თუ უნდა შესულიყავი სადღაც ეს უცებ ქალაქში გაიჩნდა რაღაცა ამოვარდნა ერორივით. და მაგით დამაინტერესა და მივხვდი, რომ რეალურად იმ აკრობატური ელემენტების და მის კონცეფტის იზიარებენ ესენიც და ესე დავაკავშირე მე ერთმანეთს. Ну, მე უფრო რახან რეჟისორობა მინდა, უფრო მხატვრულ კინოს შევადარებდი, როდესაც ქმნი რაღაც სამყაროს და რაღაც რეალობას, იმიტომ რომ ხა თავიდან სკეიტერების გადაღება რო დაიწყე, ისევე როგორც სპორტსმენების, ვერ იტყვი, რომ ხა ეს რეპორტაჟის ფოტო არის რაღაც კონკურსიდან ან რაღაც შეჯიბრიდან. უფრო რაღაც სამყაროს შექმნის ცდელობა არის და ну ალბათ ხატვრისთვისებაა ეგ რაღაც და ну ალბათ კონცეფტიც რო გაქვს ეხმარება ეს ყველაფერი რომ უბრალოდ მედიუმი გამოიყენო შენი შემოქმედებისთვის კონკრეტულად იმთვისების გამო რომ აქვს სასწაული რეალობის დაფიქსირების ის ანუ ვერ იტყვი ფოტოზე რო არის ვერ იტყვი რომ ეს გამოგონილია ან დადგმულია იმიტომ რომ მოხდა და არის და ეს მომენტი სუმეორდება რამდენი ხანიც უყურებ ამ ფოტოს და ნუ ეგ იყო თავარი ეს. ეს ფილმის გადაღება საერთოდ ისე მოხდა, რომ კინო არ არის ჩემი ის ორგანული გარემო, სადაც კარგად ვგრძნობ თავს, იმიტომ რომ ძალიან რთული პროცესია, ანუ ფოტოში ყველაფერი უფრო სწრაფად ხდება, შედარებით მარტივად და ერთი კონცეფტი გაქვს, რომელიც შეიძლება ფოტოების თვალებადობით, ისეთქნა კინო არის უფრო დროში გაწელილი, ისევ ამ დაფინანსებებთან დაკავშირებული და ყოველთვის ვანაცვლებდი სკეიტერებს სპორტსმენებით. მე შეიძლება მეგობრებზე გადავრთულიყავი, მე სხვა და ამ კინომ ცოტა დიდი ხანი შემაჩერა ამ სკეიტ კულტურაზე. რა ტრეშია ეს ქვეყანა? ჰაი კლას ტრეში. და ეს საბჭოთა სივრცეზე მივხვდი, რომ ნუ იქ ბოლოს გამოფენაც რომ ქონდა შარშან სოლო შოუ, მივხვდი, რომ მე უფრო მაინტერესებს ადამიანის სხეული და იმ სხეულის მდგომარეობა და სხეულით გამოხატული ზოგადად რეალობა თუ რაღაც ის condition, ასე ვთქვათ. და ნაკლებად მაინტერესებს ისევ იმ სოციალურ თემაზე მიწებებული, თქვათ, პოსტსაბჭოთა სივრცეში რაც ხდება, მაგრამ იქ რო შევეცადე ფოტოების გადაღებას, თქვათ, ნამუშევრები ჩემი დაემსგავსა ცოტა უფრო აი პერფორმანსის გადაღებას, თითქოს სიცოცხლე გამოაკდა, გახდა სტერილური, ამიტომ
დღემდე საქართველოს რჩება იმ ინსპირაციის წყაროდ და ხვდები, რომ აქ არის რაღაც ეს ექსკლუზივი, ისევე როგორც შეიძლება სხვა პოსტსაბჭოთა ქვეყნებში, რაც დღეს განიცდის ტრანსფორმაციას და რაღაცა ყალიბდება და უკვე ჩამოყალიბებული დასრულებული პროცესები არ მაინტერესებს და მივსდევ ამას და წელს გადავიღე ისევ სკეიტერების, სპორტსმენებით და აი შემდეგ სოლო შოუს კონცეპტიდან გამომდინარე გამოჩდება ეს საფრთხე. ის არის და ეს არ არის მარტო ქართული იმის საფრთხე, ძალიან მომხმარებლური მიდგომა და ადრევე ფიქრი კომერციალიზაციაზე იმისი, რასაც ქმნი და თქვათ, ეხა პირველი წარმატებული შოუს მერე უკვე გაყიდვებს იწყებს ხალხი ფიქრს და უკვე როგორ იმოქმედოს და ზეგავლენა მოახდინოს პოტენციალურ მაყურებელზე, როგორ გაითვალისწინოს იმათი, ნუ ასე გაყიდვები პრესა ის და იმის მაგივრად, რომ უფრო ჩაუღრმავდნენ საკუთარ თავს და საკუთარი თავიდან გამომდინარე აკეთონ რაღაცები და ამიტომ ძალიან ემსგავსება აქ გაკეთებული რაღაცები იქ გაკეთებულ რაღაცებს და მე მგონი იქაც უკვე ეს საფრთხე აშკარაა და რაღაცა სიახლისკენ და წავიდეს ყველაფერი, ამიტომ რაც უფრო მალე გაიაზრება ეს ყველაფერი, უფრო მალე მოხდება რაღაც ახალის დაბადება და ზოგადად ხელოვნება, ფოტოგრაფია, კინო, ყველაფერი არის ძალიან დიდარ ქვეყნებთან დაკავშირებული. უკვე აი სხვა რეჟიმში უნდა ცხოვრობდეს, სხვა შესაძლებლობები ჰქონდეს და აქ როგორც კი ეგ ჩნდება რაღაცა ხრება პოტენციალის თვალსაზრისით და მე ყოველთვის მერჩინა ფული სხვა გზებით მეკეთებინა, თქვა წავსულიყავი ბარში მე მუშავა, თქვა და ფოტოკოპილიყო ეს ტერიტორია, თუმცა ეხა 5 წელი ვიმუშავე, ცხელი შოკოლადი იყო ეგეთი ჟურნალი და ვიცი ამ კმაყოფილების შეგრძნება რა არის, როდესაც ფულის კეთებას იწყებ და მე ვფიქრობ, რომ პრობლემა ისევ და ისევ ორიენტირი ამ ფესტივალების, ანუ ფოტოფესტივალი ზოგადად ძალიან სტიფართემცნება და იმაში ბევრი დარგი უნდა იგულისხმებოდეს და ორივეს აქვს მაინც ცოტა ძველმოდური ჩემი აზრით ორიენტაცია აღებული, ანუ აი ფოტოფოტოს გამო თუ რაღაც, ან ფოტო საქართველოს რაღაც, აი ძალიან ბევრი არის დოკუმენტური ჟანრი, ძალიან ბევრი არის და ეს კონცეპტუალური ნამუშევრები, როდესაც ფოტოგრაფი მხატვარივით არის, ეს სხვარი სანამ არ წაიშლება და ესე იქნება გამოყოფილი, ეს იქნება კრიტიკა ჩემს ყოველთვის, იმიტომ რომ ხა როგორც წერა ყველა მიცის და პოეტი არ არის, ყველა სიტყვას იყენებს, ესე შეიძლება ფოტოს იყენებდე, მაგრამ აკეთებდე სხვა რამეს ამ დროს და არა ფოტოგრაფიას და ერთი ფესტივალი და ორი ყოველის მომცველი ვერ იქნება და უნდა გაჩნდეს ალბათ კიდე ხელოვნების ფესტივალები რაღაცა, სადაც ფოტო იქნება. Thank you.